გამარჯობა. იმედია, კარგად ისმის ჩემი ხმა. ესე უცებადად მომინდა რომ ლაივი ჩამერთო და თქვენთვის გამეზიარებინა ეს ჩემი ემოციები, რომელიც არ ვიცი უკვე 2 წელია ჩემს ბლოგს მოაქვს ჩემთვის და დღეს ზუსტად 2 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც კესოს ბლოგი შეიქმნა და ზუსტად 2 წლის შემდეგ მინდა გითხრათ, რომ ვარ უბედნიერესი ადამიანი იმისთვის, რომ არსებობთ ჩემ ცხოვრებაში, იმისთვის, რომ მისმენთ, იმისთვის, რომ ჩემი ნათქვამი სიტყვა ბევრი თქვენგანისთვის არის მნიშვნელოვანი და აი მართლა არ ვიცი რა ვთქვა, ვფიქრობ, რომ თუ ერთ ადამიანს მაინც დახმარებია ჩემი ბლოგი ამ 2 წლის განმავლობაში, ჩავთვლი, რომ ჩემი საქმე გამიკეთებია, იმიტომ რომ თქვენ მე ძალიან ბევრჯერ დამეხმარეთ ისეთ სიტუაციებში და ისეთ მდგომარეობებში მყოფს, როცა მეგონა, რომ იმის იქით აღარაფერი არ იყო, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდებიც გამოვიარე ამ 2 წლის განმავლობაში. ხშირად იყო სხვათაშორის ჩემი მიმართ ბულინგიც, მაგრამ ადამიანების სიყვარულმა ყველაფერი გადაწონა და ბულერებმა და აი ამ ადამიანებმა, რომლებიც დამცინოდნენ, მასწავლეს ის, რომ უნდა გავზრდილიყავი და მასწავლეს ის, რომ მართლა ყველა მყეფარე ძაღლისთვის არ უნდა შემეხედა და რაღაცა ჩემი გზით უნდა მევლო. 2019 წლის 21 დეკემბერს იდეაში ბლოგი 20-ში შევქმენი, მაგრამ 21 დეკემბერს დავდე პირველი ვიდეო. 20-ში ღამე დავდე, რაღაცა არ მახსოვს, რაღაცა საახალწლო იყო მე მგონი და მას შემდეგ გავიდა 2 წელი. მაშინ მე ვმუშაობდი ბებიასთან და მაშინ ვერ წარმოვიდგენდი, რომ 2 წლის მერე ჩემი ცხოვრება ამდენად იქნებოდა შეცვლილი და მაშინ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ თქვენი მხრიდან აი ამ ხელა სიყვარული მექნებოდა. 2 წლის წინ ეხა ჩემ თავი რომ ახსენდება, რაღაცნაირი ძალიან მიამიჭი და გამოუცდელი ვიყავი და მას შემდეგ ცხოვრებამ ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა. დღეს თორებიც მეტოდა იქაც აღვნიშნე, რომ ბლოგი დამეხმარა იმაში, რომ ბევრად უფრო გავზრდილიყავი და განვითარებულიყავი და არ ვიცი, ალბათ ეხა მაშინდელ კესოს ვეტყოდი, რომ არაფრის არ შეშინებოდა, იმიტომ რომ ცხოვრებაში ყველაფერი ხდება, მაგრამ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ კარგი გაკვეთილი და შემდეგ თუ რაღაცა შეცდომას უშვებთ, იგივე შეცდომა აღარ გავიმეოროთ. აი ვერ წარმოიდგენთ ხალხო, იმ ხელა სიყვარული მაჩუქეთ, მაშინ მე ბებიასთან ვიყავი გამოკეტილი და რაღაცა ყველაფერი ვირტუალური იყო ჩემთვის და აი მაშინ სულიერად გადამარჩინეთ, ოღონდ მართლა ადამიანებთან ლაპარაკი იყო ის ყოველთვის, რაც მე მინდოდა ცხოვრებაში და სულ ამობხომე, ანუ არც არასდროს მალავ, სულ მინდოდა, რომ რაღაცა ჩემი სახელი სცოდნოდა, პოპულარული ვყოფილიყავი და ასე შემდეგ და ალბათ გარდა იმისა, რომ ჟურნალისტიკა ძალიან მიყვარს, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატოც ეგ პროფესია ავირჩი, ალბათ ეგეც იყო, რომ აი ხალხთან ურთიერთობა მქონოდა, ხალხთან მელაპარაკა და აი ძალიან დიდ მასშტაბებზე გავსულიყავი. პროფესიით სამწუხაროდ ეგ ვერ მოახერხე, მაგრამ ჩემი საკუთარი ძალებით შევძელი. ბოდი, ერთი წამი მესიჯი შემომივიდა და თქვენი დახმარებით, რა თქმა უნდა, და აი მაშინ როცა ესე გამოკეტილი ვიყავი, ეს ვიდეოები, თქვენი სიყვარული მაშინთან, ახო ანუ ახალი გამოჩენილიც ვიყავი, როცა ბლოგი ახალი შექმნილი იყო, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ჩემს ვიდეოებს ექნებოდა აი ამდენი ნახვა და ბლოგს, რა ვიცი, 100000-ზე მეტი გამო, 115000 გამომწერი ყავს, მეტი თუ არა ზუსტად არ მახსოვს და მილიონობით ნახვა აქვს ზოგ ვიდეოს, აი მილიონ და მეტი და ნუ 100000-ობით და მაშინ ეს ჩემთვის იმდენად წარმოუდგენელი იყო, როცა ეგ რო გეთქვათ, ალბათ ვერც დავიჯერებდი, მაგრამ აი ამ ყველაფერმა რაღაცა საკუთარი თავის მიმართ უფრო რწმენაც გამიმყარა და ვფიქრდი, რომ ალბათ რაღაცას მართლა ვამბობ, თქო საინტერესოს, რადგან ამდენი ადამიანი მისმენს, ბევრს მოუწერია, რომ აი იმიტომ რომ ჩემ ვიდეოებს უყურებ და ну так вот мწვანებაც გათამაშებაში მიიღო მონაწილეობა ან სტუდენტურ ვიზაზე შევიდნენ და თავისი ცხოვრება შეცვალეს რადიკალურად და აი
გულწრფელად მიხარია დედასთან და თანაი ამ თქვენ ემოციებს რომ მიზიარებთ ხოლმე, ჩემთვის რამხელა სიხარულია, ვერც კი წარმოიდგენთ უბრალოდ. და ხო, სამყაროში ალბათ მართლა ესე ყველაფერი გაცვლა-გამოცვლის პრინციპით არის და თქვენ ჩუქნით სიყვარულს და მე ინფორმაციულად იქნება თუ იქ რაღაც ახალი ადგილის ნახვა, სადაც თქვათ მოგზაურობ და თქვენ არ ხართ ნამყოფი რომ გაჩვენებთ, ალბათ აი ამით იბრუნებთ საპასუხოდ რა თქვენი სიყვარულის საპასუხოდ. და კიდევ ის რომ არ ვიცი, მე ძალიან მიყვარხართ, მე თვითონაც ძალიან თბილი და მოსიყვარულე ადამიანი ვარ და მას შემდეგ რაც ოჯახიდან წამოვედი და გარეთ გამოვიდი და რაღაც ადამიანურ ცხოვრებას დავუბრუნდი, ქუჩაში მცნობ ძალიან ბევრი ხალხი, ანუ ეს ჩემთვის იმხელა სიხარულია. ეხაც ვაპირებ რომ ქართულ საცხობში შევიდე და აი სულ ზოგი მაჩერებს ხოლმე, ზოგი გამომელაპარაკება, ყველა მეუბნება რომ აი მიყვარხარ და შენ ვიდეოებს ვუყურებ და რაღაც ყოფილა ერთი ორჯერ სადღაც ჯგუფებში დაწერილ პოსტზე ვითომ დამცინავი კომენტარები რომ დამიწერეს, მაგრამ რა თქმა უნდა ასეთ სულ მდაბალ ადამიანებს ყურადღებას არც კი ვაქცევდა. ზოგადად ეგ ის მაქრა თვისება, რომ რაღაცნაირად შემიძლია, რომ რაც არ მინდა, ის დაუბლოკო. ანუ არ გულისხმობ, რომ საპირისპირო აზრი დაუბლოკო და შენიშვნა არ მივიღო პირიქით, ანუ ძალიან მეხმარება შენიშვნები განვითარებაში, მაგრამ რაღაც ანუ ვითომ რომ ვიღაც ზევიდან გიყურებს, მაგრამ პრინციპში ალბათ ზევიდან ის გიყურებს, ვისაც მაგის უფლებას მისცემ და თუ თვლი, რომ არავის შენზე ზევიდან საყურებელი არაფერი არ აქვს, ის ადამიანი ძალიან პატარა ადამიანად დარჩება და ზევიდან ყურებას შესაბამისად ვერ დაგიწევს. არ ვიცი, აი ბოლო პერიოდში ძალიან გავიზარდე მართლა კესოს ბლოკთან ერთად, კესოც გაიზარდა. თითქოს შეიძლება ითქვას, რომ 2 წელი რაღაცა ძალიან დიდი დრო არ არის, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში იმხელა გარდატეხები მოხდა და თვითონ ჩემში შინაგანად, რომ ანუ თითქმის 4 წელი ხდება, რაც აქ ვარ და ამერიკამ ძალიან გამზარდა. და ჯერა იმის, რომ ეს ქვეყანა კი არის ოცნებების ახდენის ქვეყანა, ბევრს უცრუდება ხოლმე იმედი ჩამოსვლის მერე, იმიტომ რომ ვიღაცები ელოდებიან რაღაცა ხიდან ფულების კრეფას დაიწყებენ და მასე რო არ ხდება, მერე იმედები უცრუდებათ, მაგრამ მაგ იმედით აქ არავინ არ ჩამოხვიდეთ. და აი მაგალითად ერთ-ერთი ოცნება არის ის, რომ დღეს ჩემმა უახლოესმა მეგობარმა ამერიკის მოქალაქეობა მიიღო. არ ვიცი, აი ისეთი ბედნიერი ვარ, ვერ გადმოგცემთ უბრალოდ რა. და გონია რომ ამ ქვეყანაში ოცნებები მართლა ხდება და გულით გისურვებთ ყველას, აი ვინც აქ ხართ, ვინც აი იმ წვალებით რაღაცა გზას გადიხართ, რომ ამ ეტაპამდე მიიხვიდეთ თქვენც ჩემი ჩათვლით. არ ვიცი, ყველას გადმოგვსმოდეს მისი წყალი და ჩვენც ყველას მალე მიგვეყოს აი არ ვიცი ამ დიადი ქვეყნის მოქალაქეობა. აი გონია რომ ქვეყნის მოქალაქეობა არ არის, ამერიკის მოქალაქეობა, რა ვიცი, ჩემთვის სოფლიო მოქალაქეობას ნიშნავს. ალბათ არ არსებობს მერე შენ თვის უკვე საზღვრები და არ ვიცი, ახლა ჩემი მეგობრის სახელს არ ვიტყვი, იმიტომ რომ შეიძლება მერე ანუ არ ესიამოვნოს ან რა არ ეწყინოს, იმიტომ რომ ჩემ მეგობრები ჩემსავით ესეთი ტიპები არ არიან, რომ ესე ყველაფერს საჯაროდ ყვებოდნენ და პირიქით ანუ ვიღებ ხოლმე შენიშნებს, რომ ნუ ლაპარაკობ ყველაფერზე და ყველას არ უხარია შენი სიკეთე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გეთანხმებით, ყველას არ უხარია, მაგრამ აი ხა ამდენი ადამიანი რომ იყურებს, თქვენ ხო გიხარიათ, დაცნობული ვარ გიხარიათ, რომ კიდევ ერთი ქართველი გახდა ამერიკის მოქალაქე, კიდევ ერთმა ქართველმა მიაღწია წარმატებას და არ ვიცი, მგონია რომ ეს არის აი ცხოვრებისეული უდიდესი გამოწვევა, სიხარული, არ ვიცი, აი ამაზე ძვირფასი ალბათ სამყაროსგან მხოლოდ რაღაცა ოჯახის წევრის შვილის დაბადება და შენი ოჯახის წევრების კარგად ყოფნა შეიძლება იყოს და ჩემი შემდეგი მიზანი თუ ოცნება თუ არ ვიცი რა დავარქვა, ეგ არის აუცილებლად აუცილებლად ამერიკის მოქალაქეობა და ასეც იქნება და ვისურვებ, რომ აი ემიგრანტები, რომლებიც წლებია უკვე აქ ცხოვრობენ და ოცნებობენ ამაზე, მალე გამხდარიყვნენ ისინი ამერიკის მოქალაქეები. ბოდიში შეხაცოთ და დავიბენი SMS-ები შემომივიდა. ძალიან მიყვარხართ, არ ვიცი, დღეს ისეთი გახარებული ვარ, ეხა
მე მგონი არ მიყურებს ის ჩემი მეგობარი, არ ეცლება ჩემი ბლოგების საყურებლად. გადავწყვიტე რომ წავიდე და ლამაზ-ლამაზი ყვავილები ვუყიდე და იმას უფრო რაღაცა ის უყარს მოწყვეტილი და დაგლეჯილი ყვავილები არ უყარს ჩემ თავით, ანუ სახლში ზრდის ხოლმე პატარა ყვავილებს ლამაზებს ყიდულობს, მაგრამ ნუ ეს იყო რაც შემოხდა ჩემ სახლთან და იმედია რომ გავახარებ და იმედია მოეწონება. ეხა ჩავალ ქართულ საცხობშიც, რამე გემრიელობებს ვიყიდი, მე თვითონაც მინდა ძალიან მინდა და რამე კრემიანი რო შევჭამე და ალბათ შუს ან რაღაცა ეგეც ხო. და არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, სიყვარულისთვის. შეუფასებელია ის, რასაც თქვენ მე მჩუქნით და არ ვიცი, მინდა რომ აი ის სიყვარული და სიკეთე ასმაგად გადაგეხადოთ ცხოვრებაში სიკეთით და მე წავედი. ეხა ჩემ მეგობარს უნდა ძალიან ჩავეხუტო, იმიტომ რომ ძალიან გახარებული ვარ, ძალიან მიყვარხართ და გისურვებთ უბედნიერესობა ახალ წელს და რასაც გულით ისურვებთ 2022 წელს თქვენთვის მოეტანოს ის თქვენს ცხოვრებაში. გკოცნით ძალიან ბევრს და დროებით.